მოგესალმებით მეგობრებო, ჭიათურაში გაიხსნა სოფელი თაბაგრების შესახვევთან რომპეტროლის გაზ არის შემოსახვევი ხელმარცხნივ ქიმთმენდის ობიექტი. შიდა ინტერიერის, სალონის, აბივკების, ჭერების, ნოხების გაწმენდა, ჟანგის მოშორება, საბურავების პრიალი, მანქანის რეცვა, სახლის ნოხების გარეცვა, მანქანის გარედან რეცვა, ეს ყველაფერი ჩვენთან არის ერთ სივრცეში. აი ამ გზას რო გამოუყვევით, აქ არის ლარიანი სამრეცხაოები. აი ამის ზევით 30 მეტრში ვართ ჩვენ. აი ამ გზას რო გამოუყვევით, აქავე ვართ ჩვენ. მობრძანდით, ყველაფერი ერთ სივრცეშია. ჩვენთან კეთდება ხარისხიანად ყველაფერი.